ჩვენ ოთახი მისმა. მოიცა. Let's go! Mega bravo! ჩემი ერთის მიზანი იყო 3000. სამოლ როდინდელი ტრენდი გააწე. დაგუში გამიკეთეთ ესეთი surprise. Surprise. ზუდუ ბანდა, მოგესალმებით, როგორ ხარ? LWIAY-ის 24 ეპიზოდია და დღეს უმრად ყავს კვაკვა. მოგესალმებით, მოგესალმებით. უჯი მაყურებლებმა დააკომენტარეთ, ვისაც კვაკვა გახსოვთ და რამდენი ლაიქი გვინდა? 30000 ნახევარ საათში. და რა უნდა ქნან? და გამოიწერეთ ან ჰიტას ნაჩქარი ახალი კატანა აქ მაგ და დავიწყოთ და აღებული ნამდვილად ისე ჭრი. ყველაზე მთავარი დღეს მეგობრებო ერთ სუფრის კოუზ პედიქს შეჭამს ყველაზე მეჯერ რომელიც გაიცინებს. მე ან კვაკო შენ შეჭამ მეგრე მგონი. ნახოთ ნახოთ. მე ისე შეჭამ თუ. მართლა? თავიდანვე დალაიქებ არ დაგავიწყდეთ და რამდენ ლაიქ? ვაი შეგამიშ გადავაფუჭ. Disgusting. ეს პედიგრის კოუზი. თავისი ლაიქები, თავისი subscribe-ები, თავისი გამომწერები, თავისი კომენტარები, თავისი რეკლამები, თავისი სპონსორები. 3 4 5 6 7 და Reddit-ის ლინკი მეგობრებო, აღწერაშია უკვე 12200 ვარც და გაცინებაზეა. ო, შეჭი. არ ვაფშე არ უნდა გაგეცინოს. ვიღა ყველაფერზე გამეჩინება, რა ვიცი. 1-0. ამას აბოუთი, მადლობა, ყოჩახ გაგვეცინა. ხუჭი მე და დამილღლოღა. ლურჯა 1-0-ია მეგობრებო და ვაგზელებთ. Next. ცხენს რა ქვია? ლურჯა. ლურჯა. ცხენს. ლურჯა ქვია ცხენს. ამთეთ ცხენს. მე გაცინებაზია, ხო? ხო, მე არ გამცინებია. ცხენს რა ქვია? ლურჯა. რა ქვია? ლურჯა. ცხენს. ორი. და თუნა ქორწილში ცუდად არ მიიღო, sorry. Mr. Bombastic Bomba. სტიშკა უნდა დაესხა და სახედა ასხა. აბანო. სტიშკა უნდა დაესხა და სახედა. სახედა ასხა ტიპა. ბომბა ფანტასტა, ბომბა ფანტა, ბომბა ფანტასტა, ფანტასტა. გამზემოთ უყურე, ამას უყურე ტვინი აქ დასმ. ორჯერ გამეცინა ძმა. ორი უეჭველი? ხო. დედა, შვილო, მიდი ეთამაშე მეზობლის ბავშვს, მეზობლის ბავშვს. თან და აიცა ბიჭო ეს არამოუჭერი ძმა, აი ეს პოსტა როგორ არამოუჭერი ვლოგიდან. არ ვიცი. 2-1. ვახ ეს კარს უფრო ეს დაასრულა. რაო, ესადი არ გაიცინო თუ გაგიცინება რაინ და ძმა კურთხეო. ოპა, ოპა, ერთ წუთიანია ძმა, წავიდა. არის გამოწერა. ქალიუდო და გიჟივით ხაზე. ბაგირა, ბაგირა. ბაგირა, ბაგირა, ბაგირა. ცუდადო არ ძმა საღო. 2-2. ხო. ძმამ რა გააკეთა ერთი წაყო. აი ეს როგორ შევა? ო, იორს. ოკეი, what about yours? Let's see. შენიყავი, არა, უეჭველი შენი. აი, 4-2 ხო? ეს რა იყო ძმა, ეს ბიჭო მე ველოდებოდი რომ სამკუთხედი ეცმეოდა რა. მე ველოდებოდი რომ ვაფშე არამოწევდა არაფერს. ხო, ანუ ან სამკუთხედ სამოწევდა, ან არაფერს ამოწევდა და ესო წამოიღო. ახლა და ხელამდე ავიდა ძმა, კაში მოიხვი. ვაი. აბერ გაგიცი. აი დი თუზმოზე რო გაიგვიცებ და დედის მამის შიმშილი სილამაზე ხარ. აი პიზდისი რო არა გვეჩიწოლი რო გაიგიშება ვაფშე და და დადებილდება და მე საკეთში შეიყედავ და ვაფშე დედის ყოლი თავისი გიჩავს. 5-4? ხო, ხო, 5-4 მე ვიგებ. მე შენი. მე 4-ჯერ გავისენ, შენ 5-ჯერ. ხო. ეს რა არის, ძმა? ეს რა არის? ეს გიჟობა. ეს აფოთი. ივენი უფრო მაგარი არის. ეე, ფოთაიში რო გაგეჭითოს ესეთი ტიპიკანი. შოთხანით რომ მოგხსნებს. რაინდო? მუხზე. ეს ერთ ხარზე, ეს მეორეზე, შეგძლია წამოდგეს. საღო, ეს ძალიან кайები იყო მართლა, ანუ დიდი არაფერი ფოტოშოპი არა, მაგრამ ბოლო ვაფშე პერფექტ. 5-5-ია მეგობრებო და ეხა ვისაც გაეცინება ის წააგე. ვიდეო დასასრულს უახლოვდა. კი. დედო. ტელეფონზე და. ალო. სტუდია ზანგი ზანგი ძმები. აპლოდისმენტები. დაი,
like that video, ha? Whistle, давай, зма. Тамо. Тамо. Ак. Ак? Давай, давай. Шемоитан. Шемоитан, зма. Шемоитан. Пенер, свисвит отахши. Моем задец, мეგობრებო, ეხა საუბრობთ ოთახს გადავწვი. Ვიცი, ნამდვილად кайки. Дамито ეცადე, зма. Зма, ვერ მოასწერ, ვერ მოასგამოს, ვერ მოასწერ. Кока, შენ ოთახი მისნო. მოიცა. ეგარისო. გუმრობა თუ მოგეწონათ და ლაიქეთ მეგობრებო ვიდეო, გვაპატიეთ, მაგრამ აკაუნტებს ვერ გადავწვართით. ფეილები მეგობრებო გადავაკეთეთ, კატალიზატორები ამოვაცალეთ და არ ფეთქდება. მოიცა, ესენი დავდო ხა. აუ, მაგდეზე გული ამერევა, ბიჭო. აბა ჩემოწმაო. აბა მოდი გააღეპირი, აბა. არა, არა, არ მინდა, არ მინდა. არ მინდა. ჩაფსანა ჩუკო, შეძაი ვიო, ბიჩილი. დო ჩაბარებულია მეგობრებო ამ დაგემშვიდობებით და ლაიქება და არქის გამოწერა არ დაგავიწყდეთ ზარის გააქტიურება და შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში. Да, да, да.